მშვიდობა თქვენ და ჩემო საყვარელო დანო და ძმანო, ძვირფასო ტელემაყურებლებო. დღეს განვაახლოთ გაბრიელ ბერის დრო რუბრიკა და გავაგრძელოთ წიგნის კითხვა თქვენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლეა, რომლის ავტორი გახლავთ მალხაზ ჯინორია. წინა გადაცემაში ჩვენ შევჩერდით 254 გვერდზე საოცარი სიტყვები ბრძანა გაბრიელ ბერმა, აი მით დავიწყოთ და გავაგრძელოთ. გაბრიელ ბერის სულის ყოველი გოჯი, ყოველი მისხალი მოყვასის სიყვარულით იყო გაჯერებული. შეუძლოდ იყო, სენაკიდან ვეღარ გამოდიოდა. როცა მისმა საოცარმა ხმამ შეაზანზარა სამთავროს მიდამოები. მიყვარხართ ყველანი. ეს იყო გულიდან ამოძახილი იმ უსაზღრო სიყვარულის გამოხატულება, რაშიაც მასთან შემხვედრი ადამიანები ხშირად დარწმუნებულან. მორწმუნე მრევლი ცდილობდა სიყვარულით, ზრუნვითა და მცირედი გარჯით ეპასუხა იმ უსაზღრო თავდადებისათვის, გაბრიელ ბერის სიცოცხლის არსს რომ წარმოადგენდა. მამა გაბრიელი ამას არავის დაუკარგავდა. გულში იტევდა ადამიანთა უსაზღრო სიყვარულს და კვლავ მათ უნაწილებდა. მისი მცირერიცხოვანი მრევლიდან ერთმა გოგონამ, როცა წინდის ქსოვა ისწავლა, პირველი ნახელავი გაბრიელ ბერს მიართვა. 7 ხმით გადამიხადა მადლობა. შემდეგ მისვლაზე მინდოდა მენახა ეცვა თუ არა. ამის შესახებ გულში გავიფიქრე. როცა მივედი, მამა გაბრიელი ჯვარს წმენდდა. უცბად გრძელი მანტია გადაიწია, ფეხი გამოაჩინა და მაკრატლით მანტიის გამოძაფულ ბოლოებს დაუწყო შესწორება. თან სახეზე კეთილი ღიმილი დასთამაშებდა. კარგად დავინახე წინდა, რომელიც ფეხზე ეცვა. მისი რისხვა, როგორც თავადვე ამბობდა, მხოლოდ შეცდომებისათვის იყო განკუთვნილი. სხვასაც ამასვე მოუწოდებდა. უთქმელად ხვდებოდა გულში დავანებულ აზრებს და უსაფუძვლობას თუ შეამჩნევდა, ასევე უთქმელად აღმოფხვიდა ცოდვის სათავეს და სულს სიყვარულის ჭურჭლად აქცევდა. გაბრიელ ბერი არასოდეს უკიჟინებდა ვინმეს ცოდვილი ხარო. მისი მართლმორწმუნეობა და მოყვასისადმი თავდადება თავისთავად მოუწოდებდა სრულყოფილებისაკენ სწრაფვისათვის. მამა გაბრიელის უბრალოება სიყვარულშიც იჩენდა თავს. რისხვასა და განაწყენება სრულიად ჩვეულებრივი, მაგრამ უსაზღრო სინაზითა და სიყვარულით აღსებული სიტყვით ამოუღებდა კაცს გულიდან. ერთ სასულიერო პირზე განაწყენებულ სტუმარს 1000 საჭირბოროტო საკითხზე საუბრისას უბრალოდ შესთავაზა. ახლა ავიღოთ ხახვი, პური, ღვინო და მივიდეთ მასთან. მხოლოდ ამის შემდეგ დააფიქრა სტუმარი თავისი რისხვის უმიზეზობასა და სიყვარულის სიდიადეზე. ბერს არავინ გამორჩებოდა თვალთახედვიდან. მასთან ყოფნი მუდამ გრძნობდა, რომ თავის უსაზღრო მოსიყვარულე გულში ყველას უჩენდა განსაკუთრებულ ადგილს. მორწმუნის მარინა კანკავან ამბობიდან. მასთან ყოველთვის ჩემ მეგობართან ერთად მივდიოდი. მეშინოდა მარტო მისული, რომ ვერ ვეცნე. მაგრამ ერთ დღესაც მარტო ვეახლე. კელის კარებთან ლოცვა რომ წარმოთქვი, პასუხი ვერ მივიღე. გამოვბრუნდი და მონასტრის ეზოში დავჯექი. კარგან ხანს ველოდე. მერე საათს დავხედე და გავიფიქრე 10 წუთში თვითონ თუ არ გამომეხმაურებოდა, ვეღარ გავბედავდი მისვლას მის კელიასთან. ზუსტად 10 წუთში კარებთან ხმაური მომესმა. წამოხვდი და მოგრძალებით მივედი. მშვიდობა მამა გაბრიელ მეთქი. შემომხედა და გაკვირვებულმა მკითხა, ვიმბრძანდებით? უხერხულობისაგან არ ვიცოდი სად გავქცეულიყავი, მაგრამ ვერც გავინძერი. კარგა ხანს ვიდექი ასე გაშტერებული. უცებ მომიბრუნდა და საოცარი სიყვარულით მეკითხება. მარინე, როგორ ახარ? ჩემ გაოცება საზღვარი არ ქონდა, რომ ჩემი სახელიც ახსოვდა. კელიაში შემიპადიჟა, დამსვა, მესაუბრა. შემდეგ წიგნი გადმოიღო და თხოვა წმინდა მამების ცხოვრება წამიკითხეო. ტახტის ბოლოში ჩამოჯდა. საერთოდ იქ უყვარდა ჯდომა.
და დაიწყო თავისი საყვარელი ხატების კეთება. კელიაში ბნელოდა. ერთი პატარა ნატურა ბჟუტავდა. წიგნს ძლივს ვკითხულობდი, უცებ მთელი სენაკი განათდა. ინსტინქტურად ნატურას ავხედე, ნატურა ისევ ბჟუტავდა. გავიხედე მამა გაბრიელისკენ, ის ადგილი, სადაც იჯდა, თლად განათებული იყო. როგორც კი იგრძნო, რომ მივხვდი, რაც ხდებოდა, თავი დამიქნია და თქვა, მე ისე ვანათებ, პროჟექტორს არ აქვს ისეთი ნათება. გაიღიმა და განაგრძო თავისი სადურგლო საქმის კეთება. სენაკი რჩევის საკითხავად მოსული ახალგაზრდები დაივსო. ერთ სკამზე დაძმა ჩამომსხდარიყო. გაბრიელ ბერმა მათკენ მიანიშნა და თქვა, იქ მინდა, იქ უფრო მეტი სიყვარულია. როდესაც სამთავროს მონასტერში მობრძანდა უწმინდესი და უნეტარესი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე, გაბრიელ ბერი წინ გადაუდგა. ამ ამბავთან დაკავშირებით ერთი ერისკაცი იხსენებს. ამის შემხედვარე უხერხულობისაგან არ ვიცოდი რა მექნა. ცოტა ხანში გაბრიელ ბერმა თავის სენაკში შემიყვანა. სენაკის შუაში ლამას ჩარჩოში ჩასვენებული ჰქონდა პატრიარქის დიდი პორტრეტი, რომელიც პატარა ტაბლაზე იყო დასვენებული. მივიდა ამ სურათთან, ეამბორა, სიყვარული ჩაიკრა გულში, მოეფერა, მერე ჩემკენ შემოტრიალდა და მითხრა, ისეთი პატრიარქი, როგორიც ჩვენია, არავის არ ჰყავს. მე ძალიან გამიკვირდა, როგორ უცბად შეიცვალა ბერი და რა სიყვარული დახსენა პატრიარქი. წუთების წინ კი თითქოს სულ სხვა პიროვნება იყო. ასეთი შემთხვევაც ყოფილა. ერთხელ გაბრიელ ბერმა თავის კელიაში საერო თანამდებობის პირის ლანძღვა დაიწყო. ასეთი დიდი მტერი არ ყოლია საქართველოს, როგორც ეს არის. ნუ თუ ერთი კაცი არ გამოჩნდა ისეთი, ვინც მას მოჰკლავს. ერს გაანთავისუფლებდა, მაგის მკვლელს იქვე მოკლავენ, მაგრამ იმას მე ვაცხოვნებ. უცბად იქ მყოფმა მრევლთაგანმა გულში გაიფიქრა. აი მამა გაბრიელ, მე გავიმეტებ მაგას მოსაკლავად. გაფიქრებისთანავე გაბრიელ ბერი მიუტრიალდა ამ ქალბატონს და უთხრა, ერთი კაციც რომ გძულდეს, შორს ხარ სასუფევლისაგან. აი ასე ასწავლიდა ბერი ადამიანებს სიყვარულს. გაბრიელ ბერის სიტყვებმა უცხოთ რთულობით აავსო ჩვენი სულები. ერთ-ერთი ერისკაცის მიერ ეკლესიის მსახურზე საოცრად დაუნდობლად დაწერილი წერილი წაიკითხა და შეწუხდა. უსიყვარულოდ დაწერილია, ეს მხილება არ არის. ადამიანი ისე უნდა ამხილო, რომ გული სიყვარულით გქონდეს სავსე. ასეთი წერილები არასოდეს წაიკითხოთო, ურჩევდა ყველას. ერთ დღეს, როცა მღვდელმთავარი დანიელ დათუაშვილი საღამოს ლოცვას ატარებდა, მამა გაბრიელი შევიდა ტაძარში. მღვდელმთავარს უცნაურად გადახედა და მის ლანძღვა თათხვას მოჰყვა. მიწასთან ასწორებდა. შემდეგ მონასტრის დედებს დაეტაკა, იერარქი ლოცვას აგრძელებდა. მამა გაბრიელი კი არ ჩერდებოდა, ლანძღავდა და შენიშვნებს აძლევდა. სამარისებური სიჩუმე ჩამოვარდა. სწორედ ამ დროს ვიღაცამ ჩაიცინა. თითქოს მეხი გავარდაო, ისევ აფეთქდა მამა გაბრიელი და ეპისკოპოს მიმართა. მე რა დღეში ვარ, თქვენ კი ჩემი არ გესმით. ისევ მიწასთან ასწორებდა მღვდელმთავარს. შემდეგ თითქოს ნიშანი მიეღოსო,
გაჩერდა. მოტრიალდა და გარეთ გავიდა. ტაძრიდან შვიდი და დინჯი და მამა გაბრიელის სენაკისკენ ამავალი კიბე აიარა. კიბის თავში დოინჯ შემოყრილი მამა გაბრიელი იდგა და ცალი თვალი დახურებდა მისკენ მიმავალ ეპისკოპოსს. სიტუაცია დაიძაბა. ყველას ეგონა ცა ჩამოიქცეოდა, მაგრამ მღვდელმთავარი მივიდა ბერთან და მის ფერხთით დაიჩოქა. შენ გენაცვალე. მიაძახა მამა გაბრიელმა და გულში ჩაიკრა. მღვდელმთავრის სიმდაბლემ სიხარული დააუვსო გული. ხშირად იმეორებდა, რომ ღმერთი არის სიმდაბლე, სიყვარული, მოთმინება. ამბობდა და სწორედ ეს აცოცხლებდა. იცით რატომ ჩავიდა წმინდა შიო მღვიმეში? ადამიანების დიდი სიყვარულისთვის. თავად ღმერთი არის სიყვარული. როგორც მამას უყვარს ძე და სულიწმიდა, ისე ძეს უყვარს მამა და სულიწმიდა. და აგრეთვე სულიწმიდას უყვარს მამა და ძე. რახან იცოდა ღმერთმა, რომ ეს სიყვარული რამხელა სიხარულია, ამისთვის შექმნა არსებები და მათ გარშემო ყველაფერი, მათაც რომ ეხარათ. ღმერთის შემოქმედია და არ უნდოდა ძალით ყვარებოდათ თავიანთი შემოქმედი. ამიტომ მან თავისუფლება მიანიჭა ანგელოზებს და ადამიანებს. რადგან ანგელოზები ადამიანზე უფრო ძლიერები იყვნენ, უფალმა პირდაპირ კითხა, უყვარდათ თუ არა თავისი გამჩენი და საშუალება მისცა, დარჩენილიყვნენ მასთან და უფრო სრულყოფილნი გამხდარიყვნენ. ხოლო რადგან ადამიანი უფრო სუსტი არსება იყო, ღმერთმა მას სამოთხეში ხე სიცოცხლისას გარდა დაურგო ხეკეთილისა და ბოროტის გარჩევისა, რადგან ესწავლებინა სიყვარული. სიყვარულში რომ გამტკიცდებოდა ადამი, შემდეგ ამ ხის ნაყოფსაც მისცემდა და აღარ შეცოდავდა. მსგავსად წმინდა ანგელოზებისა, რომლებმაც იცოდნენ კეთილი და ბოროტი, ისინი ხომ იმდენად გამტკიცდნენ სიყვარულსა და კეთილის ქმნაში, რომ ბოროტება არ შეუძლიათ. ბოროტებიც იმდენად გამტკიცდნენ თავის ბოროტებაში, რომ კეთილის ქმნა არ შეუძლიათ. თავარი სიყვარულია, მერე მორჩილება, შემდეგ კი მარხვა. ადამის სიყვარულს მოაკლდა, მორჩილება დაარღვია და მარხვა გატეხა. ადამი ღმერთივით იყო, სახედ და ხატად ღვთისა შექმნილი, მსგავსებით კი უფლისთვის უნდა მიებაძა სათნოებებში. ღმერთმა თავის ხატად შექმნა ადამი, რომელიც უნდა მიმსგავსებულიყო მას. ესე იგი, ამით ბრძანება მისცა ღმერთი გამხდარიყო. რა თქმა უნდა, არა ბუნებით. რამე თუ მხოლოდ ერთია ღმერთი და არავის უხილავს. არამედ მადლით. წმინდა წერილიც ხომ ამბობს, თქვენ ხართ ღმერთებიო. განღმრთობილი არის მადლით ღმერთი. ერთხელ მამა გაბრიელი ჩემს მეუღლესთან საუბრობდა. იქვე კუთხეში ვიჯექი და უსმენდი. ისეთ თბილად, ისეთი სიყვარულით ელაპარაკებოდა, რომ გავიფიქრე, ნეტავ შენი სიყვარულის ნახევარი მომეცეს. მანუცბად შეწყვიტა საუბარი, მომიტრიალდა და მიპასუხა. ამ სიყვარულს მალხაზი შენ ვერ გაუძლებ. გამიკვირდა და ისევ გავიფიქრე, მაშინ შენი სიყვარულის ნახევრის ნახევარი მომეცეს.
კი, ეს შეიძლება. ისევ სწრაფად მიტრიალდა და განაგრძო საუბარი. გაბრიელ ბერი წმინდა მამათა გამონათქვამებსა და შეგონებებს გულმოდგინედ კრებდა და სასოებით ინახავდა. მის ჩანაწერებში წმინდა იოანე ოქროპირის სწავლანი განსაკუთრებულ ადგილს იჭერდა. იმიტომაც ვართ ასეთი სუსტები და ადვილად გვამარცხებს ხალხიც და ეშმაკიც, რომ მხოლოდ საკუთარი თავისთვის ვცდილობთ და არ განვამტკიცებთ, არ შემოუზღუდავთ ერთმანეთს ღვთაებრივი სიყვარულით. არამედ ვეძიებთ სხვა მიზეზებს მეგობრობისათვის. ერთნი ნათესაობაში, მეორენი ამხანაგობაში, მესამენი ნაცნობობაში, სხვანი მეზობლობაში და ყველა სხვანაირი კავშირი უფრო მეტად განგვამტკიცებს მეგობრობაში, ვიდრე მართლმორწმუნეობა. მაშინ, როდესაც მხოლოდ იგი უნდა გუკრავდეს მეგობრობის საკრველით. მაგრამ ჩვენ საწინააღმდეგო რამ გვემართება? ზოგჯერ უფრო მეტი ხალისით უმეგობრდებით იუდეველებსა და ელინებს, ვიდრე ეკლესიის შვილებს. მათეს სახარების განმარტება წმინდა იოანე ოქროპირისგან. მსგავსი ღვთისათნო შეხედულებებისა და სწავლების დამცველი იყო მუდამ გაბრიელ ბერი. არა მხოლოდ ქადაგებებით, არამედ უმეტესად საქმით და ეს საქმე ყოველთვის სიყვარულით იყო გაჟღენთილი. საყვარელო მამა გაბრიელ დამლოცეთ. მამა გაბრიელ, როგორ ხართ? თუ გახსოვართ, თქვენი კესარია, მამა გაბრიელ წერთ ფოკადან. თქვენ ალბათ იცით, რომ მე ფოკაში გადმომიყვანეს. აქ გაიხსნა ორი მონასტერი. წმინდა ნინოს დედათა მონასტერი სოფელში და ჩვენგან კილომეტრ ნახევარში წმინდა ნინოს სახელობის მამათა მონასტერი. ღვთისშეწევნით ძალიან კარგად ვართ. ფოკაში მხოლოდ სომხები ცხოვრობენ და ამიტომაც ქართველები ძალიან გვენატრებიან. გვაქვს წმინდა ნინოს სახელობის მე-10 საუკუნის ეკლესია, მაგრამ გუმბათი არ აქვს. ახლა მიწისქვეშეთში ავაშენეთ ეკლესია, მაგრამ მეუფეს ჯერ არ უკურთხებია და არ ვიცი ვის სახელზე იქნება. მამა გაბრიელ, ძალიან გვაკლიხართ და გვენატრებით. სულ გრძნობ თქვენს ლოცვას და თქვენი იმედი მაქვს. ზაფხულში ერთხელ მაინც უნდა ჩამოხვიდეთ. სერაფიმე ხომ კარგი ბერია? მამები ჩვენ ძალიან გვეხმარებიან. ეს ბიჭიც მამათა მონასტერში არის, ჯერ არ გადაუწყვეტია ბერობა. მამა გაბრიელ, გიგზავნით ჩემს გამომცხვარ პურს. მეტი არაფერი არ მაქვს, თორემ ხომ იცით, თქვენთვის არაფერი დამენანებოდა. ახლა ზამთრისთვის ვემზადებით. აქ მაგარი სიცივე და დიდი თოვლი იცის. თბილისში თუ ჩამოვალ, სამთავროშიც აუცილებლად მოვალ და გნახავთ. მოგვიხსენიეთ ლოცვებში თქვენი თანადგომა ძალიან გვჭირდება. თქვენი დედა ელისაბედი 1992 წელი 22 ოქტომბერი ფოკა. ზოგჯერ გაბრიელ ბერი თბილისში თავისი მრევლის სახლში ჩადიოდა და ღამითაც რჩებოდა ხოლმე. ერთ-ერთი ასეთი სტუმრობისას დილით მონასტერში დაბრუნების ნაცვლად მასპინძლის მეზობლებთან საუბარში დაყომდა. ძვირფასო მეგობრებო, დროებით შევწყვიტათ კითხვას ამ წიგნისას, რადგან გავდივართ რეკლამაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით და გავაგრძელებთ. ძვირფასო მეგობრებო, დავბრუნდით ეთერში, ვაგრძელებთ წიგნის კითხვას, თქვენი სიცოცხლე ჩემი სიცოცხლეა. გაბრიელ ბერის ცხოვრების შესახებ მოგითხრობთ. ზოგჯერ გაბრიელ ბერი თბილისში თავისი მრევლის სახლში ჩადიოდა და ღამითაც რჩებოდა ხოლმე. ერთ-ერთი ასეთი სტუმრობისას დილით მონასტერში დაბრუნების ნაცვლად მასპინძლის მეზობლებთან საუბარში დაყომდა. შემდეგ ცოტა დაისვენა, ქუჩიდან ბავშვები ჟრიამული ისმოდა. მამა გაბრიელი წამოდგა, დაბლა ჩავიდა და ქუჩაში ბავშვებს დარიგება დაუწყო. შემდეგ სკამი მოითხოვა და შუაგულ ქუჩაში დამჯდარი ბავშვებს სახარებას უქადაგებდა.
ქუჩის ორივე მხრიდან ამოსული მანქანები სხვადასხვა მხარეს მიმოდიოდნენ. მეზობლები გაკვირვებით უყურებდნენ, თან მის ქადაგებას უსმენდნენ. თითქმის 2 საათი იქადაგა მამა გაბრიელმა. ყველას გასაკვირად ამ ხნის მანძილზე ერთ მანქანასაც არ შეუხვევია იმ ქუჩაზე. როცა გაბრიელ ბერი ადგა და სკამის აიღეს, მოძრაობა ჩვეულებრივად განახლდა. გაბრიელ ბერი თავის გულისა და სულის სითბოს სიყვარულით უნაწილებდა ყველას, განსაკუთრებით კი ბავშვებს. სვეტი ცხოვრების დღესასწაული იყო და სამთავროშიც უამრავი ადამიანი ირეოდა. მამა გაბრიელი ეზოში გამოსული იყო. ქვემოთ წმინდა ნინოს სახელობის ტაძართან სულ 15-ოდე კაცი თუ იქნებოდა. ერთი პატარა გოგონა მოშორებით იჯდა ბალახებში და სასოებით უსმენდა მამა გაბრიელს. ისე ჩანდა, რომ ამ გოგონას მამა გაბრიელი ვერ ამჩნევდა. ამ დროს სამთავროში მყოფი მორწმუნე იხსენებს. გავიფიქრე ნეტავ, ამ გოგონას თუ ამჩნევს მამა გაბრიელი მეთქი. უცებ ამდენ ხალხში გამოხედა და პატარას მიმართა. მან არ გასივდე შვილო, აქეთ მოიწიე. გაბრიელ ბერმა საუბარი ბავშვების სიყვარულზე განაგრძო. ადამიანებს ყველაზე მეტად ბავშვები უყვართ. მოღვაწეებს განსაკუთრებით და იცით, მათთვის ყველაზე ძნელი გადასატანი რა არის? როდესაც ბავშვები მათ დასცინიან და აბუჩად იგდებენ. ქვებს ესვრიან და შეურაცხყოფენ. ასეთივე გზა განლო მოციქულთა სწორმა წმინდა ნინომ. ის კი ყოველთვის ითმენდა. მამა გაბრიელისთვის ძალზე მტკივნეული იყო უმანკო ბავშვებისგან მიყენებული ჭრილობა. ერთხელ ფიზიკური შეჭირვებისგან განაწამები ბერი ხის ფარდულში შევიდა. ბავშვები მიპარვიან, ნავთი შეუსხამთ და ცეცხლი წაუკიდებიათ. ძლივს გამოერიდა ალმურს და ღვთისწყალობით სასწაულებრივად გადაურჩა საშინელ დამწვრობებს, მაგრამ ეს ხომ წვეთი იყო? დამცირება შეურაცხყოფა და ზღვაში. არათუ ბავშვები მას ხომ ყველაგანი კითხავდა. როგორც გის, ლოცსა და გადარეულს. ვინც არასდროს ყოფილა მამა გაბრიელთან, ალბათ მისთვის ძნელი წარმოსადგენია მისგან სასწაულებრივი კურთხევის აღება, რომელიც წინასწარ მეტყველების ტოლფასი იყო. კურთხევის გასაცემად იგი საგანგებოდ ემზადებოდა. ჯერ ხელებს დაიბანდა, შემდეგ ნაკურთხ წყალს ისხურებდა, მოწესრიგდებოდა, სპეტაკწვერს ჩამოისწორებდა, კონკულ ბარტყულსაც შეისწორებდა, საოცრად ნათელ შუბლს წამით გამოაჩენდა. კაბას ლამაზად გადაიფენდა მუხლებზე, მანტიას მოისხამდა და ამის შემდეგ იხმობდა თითოეულს. ყველაფერს ხედავდა და ამჩნევდა. უყურადღებოდ არავინ რჩებოდა. ერთხელ პატარა ბიჭისგან, რომელიც ლამაზ მინდვრის ყვავილებს ყიდდა, ყველა ყვავილი იყიდა და სვეტი ცხოველში სალოცავად მიმავალ მრევლს უწილადა. ეს ყვავილები დიდხანს არ დაჭკნა. ხარობდა და გულსაც ახარებდა, რაც ალბათ მამა გაბრიელის დიდი სიყვარულის გამო ხდებოდა. ის ხომ ყველაფერში დიდ სიყვარულს დებდა. უზარმაზარ კიბეზე შემდგარი მამა გაბრიელი ტაძრის ჭახს წმენდდა. მონასტრის სტუმარს ქეთევან ბექაური გული ფოთვარი აზრმა გადაუსერა, არ ჩამოვარდეს. ნუ გეშინია, არ ჩამოვარდები. უპასუხა მყისვე ბერმა. მაშინვე დატოვა საქმე, ჩამოვიდა კიბიდან, მის გვერდით დაჯდა და მთელი საათი ისაუბრა. მოყვა იოანა წინასწარ მეტყველის ცხოვრების შესახებ. კერძოდ ის ეპიზოდი, როდესაც იგი ქალაქ ნინევიაში იყო გაგზავნილი და ღმერთს წინააღმდეგობა გაუწია. მამა გაბრიელი ისეთი გრძნობითა და ტირილით ისე ხატოვნად ყვებოდა ყველაფერს იონას შესახებ, რომ სმენელება თავიდან მოსმენა ინატრეს. ამის გაფიქრებისთანავე კვლავ მოყვა თავიდან ყველაფერს. შემდეგ შესთავაზა, ჭახს მერე გავწმენდ, ახლა კი ავიდეთ ჩემთან და ყავა დავლიოთ. შენთვის ყავა მაქვს დაფქული.
სტუმარს გაუკვირდა, რას ამბობს? ბერები ყავას არ სვამენო, იფიქრა თან რა იცის, მე ყველაზე მეტად ყავა მიყვარს. რას ამბობ ქალო, მე სადაც მივდივარ, ყავის საფქვავი სულთან დამაქვს. შავნაბადაზე რომ ვიყავი, იქაც მქონდა წაღებული. დღეში 4-ჯერ 5-ჯერ რომ არ დავლიო, არ შემიძლია. ღიმილით უთხრა გაბრიელ ბერმა. მისთვის უმთავრესი ადამიანის სიყვარული იყო და არა რაიმე ადამიანური წესი თუ განგებულება. სხვას რომ შეშივლებ შენ სადკივარს ან რაიმე საწუხარს, პირველად კეთილი სიტყვით მიუგე. შენ ჯვარი წერია მეთქი. კეთილი სიტყვით მიმართე ყველას. კეთილ სიტყვას დიდი ძალა აქვს. გული ვისგანაც მოგეცა, მასვე ეკუთვნის. ასე არიგებდა მრევლს. მათივე სიწრფელით გახარებული გაბრიელ ბერი. იგი კეთილ საქმეს მოღვაწეობად თვლიდა, თუნდაც ეს ჭიქა წყალი ყოფილიყო. ერთი მორწმუნის მონათხრობიდან. მახსოვს ცხეთაში მივდიოდი, უეცრად ფეხი ამისხლდა და მატარებლის ბაქანზე დავგორდი. ირგვლივ ხალხი შემომეხვია, დამსვეს, მანუგეშეს და გული წყლით მომიბრუნეს. გზა მაინც განვაგრძე. ცხეთაში ჩასულმა მამა გაბრიელის ქადაგებას მოусმინე. ერთი ჭიქა წყლის მადლის შესახებ. კაც რომ გული სუდად გაუხდება, ხომ მარტო ერთ ჭიქა წყალს მიაწოდიან. გამოდის, რომ მას დიდი ძალა აქვს. კეთილი საქმე აკეთეთ და ღვთის წინაშე ის ერთი ჭიქა წყალიც არ დაგეკარგებათ. უფალი ამბობს, რაც ერთ ადამიანს კეთილი უყავით, ის მე მიყავით. იმ წამსვე ჩემი ამბავი გამახსენდა და ეს ქადაგებაც მენიშნა. ერთხელ, როდესაც მამა გაბრიელი სიყვარულზე ქადაგებდა, ერთი წამოდგა და თქვა, ლოცვის დროა და ვილოცებო. რა დროს ლოცვა? შეეპასუხა მოძღვარი. მოდი აქ, მომისმინე. ლოცულობ თორემ ახლა შენს ფაეტონით არ შეხვიდე სასუფეველში. ჯერ სიყვარული ვისწავლოთ. ლოცვა კი თავის ადგილზე. ახლა სიყვარულის დროა. ძვირფასო ტელემაყურებლებო, აქ რომ არ შევჩერდე და ერთი რამ არ გიამბოთ, არ შემიძლია. აი ხშირად იბეჭდება ინტერნეტ გვერდებზე, რომ გაბრიელ ბერმა თქვაო, რომ 40 წირვა ლოცვას უდრის წმინდანთან გატარებული 1 საათიო თუ 1 დღეო, ხო? და ვერ გაუგიათ, ვერც მაშინ გაიგეს თავის დროზე ეს ნათქვამი და არც იყო ესე იოლად გასაგები, ხო? აბა დავფიქრდეთ ახლა, აი ამ სიტყვების მერე იქნებ გავიგოთ ის ნათქვამი რას ნიშნავს. ესე იგი ადამიანს მოუნდა ლოცვა, შეუწყვიდა გაბრიელს საუბარი ესე რომ თქვა და ლოცვის დრო არისო თვითონ გამოვაცხადა და გაბრიელმა ხედავთ რა მიუგვა რა. ასევე მე მახსოვს მალხაჯინორიამ მომიყვა რომ მამა ნიკოლოზმა ბერმა ნიკოლოზმა ამიხსნა ეს საკითხი ესეო რომ ადამიანი რომელიც დადის ერთ წირვაზე 2-ზე თუნდაც 40-ზე მაგრამ გონება გაფანტული იქით ცოდებს იმატებს იმ წირვაზე გული და სულით ვერ მიდის ტაძარში ვერ ეზიარება წმინდა სისხლს და ხორცს ღირსეულად არამედ სასჯელადაც კი ზოგჯერ რა და შეიძლება დავადდეს კიდეც სახარებაში წერია ბევრი თქვენთაგანი იმიტომ არის უძლურადო რომ ვერ გამოიფრდით ვის სისხლს და ხორცს ეზიარებითო ანუ 40 წირვა ლოცვაზე დასწრებული ადამიანი რომელიც იქ ვერაფერს ვერ იგებს გონება გაფანტულია ცოდებს იმატებს ქრისტეს სისხლის და ხორცის უღირსად მიმღებია და ლამის ეშმაკი შემოუშვას თავის სულში აი ამ შემთხვევაში არის რომ წმინდანთან გატარებული 1 საათი თუ 1 დღე როცა ის შენს გონებიდან გულიდან გამოფხიკავს ყველა ბოროტებას არ მოგცემ საშუალებას იქ ერთი წამით რამეზე სხვაზე იფიქრო ცუდი გაიფიქრო ცუდი იზრახო სიყვარულში გამყოფებს ბოროტს განგიგდებს თლიანად ყურადღებაში ყავხარ გესმით აი ამაზეა ლაპარაკი თორე ვიღაცა იფიქრებს არასწორად
გამმარტებელი და გამგებავი, რომ ხედავ გაბრიელი როგორ გაკადნიერდაო, რომ თავისი თავიო და თავისი თავი წმინდანად შერაცხაო და მე 40 წირვა ლოცვას ამჯობინა მასთან მისული ადამიანის 1 საათი მასთან გატარებული. რამხელა დაფიქრება ჭირდება ადამიანს წმინდანი რა სიტყვის, სალოსი რა სიტყვის, ის რომ სწორად გაიგო. ესევეა დღესაც მამა გაბრიელის სულიერი შვილი ნიკოლოზი, მამა ნიკოლოზი, როგორც მოქმედებს, აი ესეთი სისტემით მოქმედებს. იმას ჩვენ ესე იოლად ვერ გავუგებთ. სიყვარული თუ გვექნება ღვთისა და მოყვასის და იგივე იმ ბერი ნიკოლოზის, ვისაც არც ვიცნობ ბევრი ჩვენთაგანი, ხო? და უსიყვარულოდ კი განვიკითხავთ. არა მარტო მას, სხვა ადამიანებსაც. აი ეს სიყვარული გვჭირდება ძალიან. და ღმერთმა მოგმაგდოს. მომიტევეთ რომ გადავუხვიე ამ ძვირფასი წიგნის კითხვიდან, მაგრამ ფიქრობ იქნებ გამოგვადგეს ეს განმარტება. სიყვარული უშურველობაა. ხედავთ? შურსთან არ უნდა იყოს წინაყარი. შურთან. სიყვარული უშურველობაა, ამბობდა და მართლაც დაუნანებლად გასცემდა თავისი სულის ნაწილს. თუ ეს მოყვასისათვის გახდებოდა საჭირო, ამასვე მოითხოვდა სხვებისაგან. იგი შემოწირულ ძღვენს პურსაც კი არ მიიღებდა სიყვარულითა და უშურველობით თუ არ იყო შეწირული. ერთი მრევლთაგანი იხსენებს. ერთხელ მამა გაბრიელს ჩემმა მეგობარმა 3 პური წავუღო. გზაში გაიფიქრა, რად უნდა მამა გაბრიელს 3 პური? 2 ეყოფაო და 1 თავისთვის გადაინახა. როდესაც მონასტრის ეზოში შევედით, მამა გაბრიელი გარეთ იჯდა. ჩემს მეგობარს მკაცრად გამოხედა. შემდეგ მე მომიბრუნდა და დაზინა. აი ეს პურები დატეხე და ჩიტებს დაუყარე საკენკად. მის წინ ვამტვრევდი და მიწაზე ვაბნევდი ცხელ პურს და მიკვირდა, რატომ მაყრევინებდა ჩიტებისათვის ამდენს. შემდეგ მეგობარი მომიყვა. თუ როგორ ებევრა ბერისათვის პური. ბერი კი სიხარულით აპურებდა ჩიტებს. მამა გაბრიელმა შემოწირული ძვირფასეულობით ოქროს ფირფიტაზე ამოკვეთა სიტყვები ღმერთი არის სიყვარული. კერძზე დამაგრებული დაქონდა და ყველას ასწავლიდა. მცირე ხნის შემდეგ შევამჩნიეთ, რომ ფირფიტას აღარ ატარებდა. რა ძალიან გაგვიკვირდა. ბერმა თავისი ესაქციელი ასე აგვიხსნა. უფალმა ბრძანა, გაბრიელ, ჩემი სახელი მკერძზე კი არ უნდა გეკეთოს, გულში უნდა გქონდესო. გაბრიელ ბერი უფლის სიყვარულს ასწავლიდა და ცოდვათა გამო სინანულისკენ მოუწოდებდა ადამიანებს. თუ ვცხოვრობ, ცოდვილიც ვარო. ამბობდა და სხვებისგანაც ითხოვდა საკუთარ თვალში დირის შემჩნევას. მას სენაკში გამოსაჩენ ადგილზე ედო გურამიშვილის დავითიანი და მუდამ იმეორებდა ხოლმე მის ფრაზას თავსი ნანული ჯობია ბოლო ჟამს დანანებასა. გაბრიელ ბერის მოგონებებში აშკარად ჩანდა რა გაჭირვება და შიმშილი ქონდა გადატანილი მთელი ცხოვრების მანძილზე. იგი ცდილობდა სხვისთვისაც ჩაენერგა სულის დამაუძნურებელი ფიქრების წინააღმდეგ ამხედრება. მისი მომვლელი მონაზონი დედა პარასკევა იგონებს. სამთავროს მონასტერში მამა გაბრიელთა სტუმრად ბრძანდებოდა ფსკოვა პეჩორის მოღვაწე ბერი ვასილი შვეცი, გვარად, რომელიც დიდი სიყვარულითა და თამდაბლობით გამოირჩეოდა. როდესაც მამა ვასილმა გაბრიელ ბერთან გადაღებულ ქვემოთ მოყვანილ სურათს დახედა, ღიმილით თქვა, მაჯობე გაბრიელ ამ სურათზე, ისე ჩანს თითქოს მეწმინდანი ვიყო და შენ ცოდვილი. მონასტრიდან სატრაპეზოდ ბრინჯის ფაფა მოუტანეს. რისი ჭამაც მე ძალიან მესიამოვნებოდა.
მაგრამ შუშანიკის წამებიდან გამახსენდა, რომ მამათა და დედათა პურის ჭამა ერთად არ იყო წესად მიღებული. და ამის გამო შევწუხდი. ამ დროს იგი ხატის ჩარჩოებს წმენდდა, მოიხედა და მითხრა: შენ თუ გინდა ჭამე. საშუალო ზომის ჯამი აიღო, სუფთა ნაწრით გაწმინდა და მომაწოდა. როცა გავსინჯე, ნავთის გემოქონდა. მაგრამ თქმა ვერ გავბედე და უსიტყვოდ მივირთვი. ცოტა ხნის შემდეგ თვითონაც აიღო ჯამი, იმავე ნაწრით მოასუფთავა, გადმოიღო მცირედი ფაფა მასე და გასინჯა. ოჰ, ნაჭერი ნავთიანი ყოფილა. შენ როგორ გაჭამე? ჩაილაპარაკა და ღიმილით შემომხედა. ამის შემდეგ კარგა ხანს ბრინჯის ფაფას ვეღარ ვჭამდი. მკითხა, სწავლა თუ გინდაო? დიახ, მეთქი უპასუხე. მას კარგად დაიმახსოვრე, რომ შენ თვითონ გინდა სწავლა. მითხრა და კიდევ ერთხელ გარკვევით გამამეორებინა. თანხმობა. სარწმუნოებაში ჩემს გამოსაწრთობად ნათქვამმა მისმა ხენეშმა სიტყვამ, რომელიც დათმენას მასწავლიდა, დიდად გამაბრაზა. მაგრამ ჩემივე თანხმობით რომ დავყაბულდი, რა სიძნელესაც არ უნდა შევჭიდებოდი, ძალას მიკრებდა. მამა გაბრიელმა გამიღიმა და თქვა: დუმილი ოქროა, მოთმინება კი ბრილიანტი. მთელი დღის მშიერი და მარხული საჭმელს გვერდზე გადადებდა და უპასუხოდ არავის დატოვებდა. თუ ადამიანს შენი დახმარება სჭირდება, ჯერ დაეხმარე, ჭამას ყოველთვის მოასწრებ, თუ არა და სასუფეველს დაკარგავ. ვინც ენასა და მუცელს ძლია, უკვე სწორ გზაზე დგას. მარხვა სხვა, შიმშილობა სხვა, გარნეძიებდით სასუფეველს აღმრთისასა და ესე ყოველი შეგეძინოს თქვენ. ლუკას სახარება მე-12:31. ყველაფერში სასუფეველს უნდა ეძებდეთ. როდესაც ჭამ, უნდა გახსოვდეს მშიერნი, გაჭირვებულნი, უძლურნი. ამაშია სასუფეველი. ხოლო მონაზონს ჭამის დროსაც ლოცვა მოეთხოვება. ერთხელ შუადღისას ვჭამდი და ჩემი მისამართით თავისთვის სინანულით ჩაილაპარაკა. საჭმელს როგორ შევჭამდი, სანამ ცაზე ვარსკვლავები კარგად არ გამოჩნდებოდნენ. მონასტერში დღეში ერთხელ უნდა ჭამდე. წუხრით მწუხრად და მუდამ მარხვაში გეთვლება. რაც არ უნდა ჭამო. ასე უმჯობესია, წმინდა მამებმა დაადგინეს, გარდამეტებული მარხვა კი ეშმაკისაა. სამთავროს მორჩინი და სამონაზნონი ერთმანეთს ესაუბრებოდნენ. მონაზვნები ისედაც რამდენს ლოცულობენ, რამდენი ღვაწლი აქვს და რა მოხდებოდა ორშაბათს მაინც არ ყოფილიყო ჩვენთვის მარხვაო. როდესაც საუბარს მორჩნენ, მამა გაბრიელი მათთან მივიდა და უთხრა: კაცო, 4 შაბათი გამიგია, პარასკევი გამიგია, ეს ორშაბათი ვინ მოიგონა? ჩქარა გაახსნილეთო. ბრძანა, ის დღეს სწორედ ორშაბათი იყო, ჩვენც ავდექით და გავახსნილეთ. დადგა 4 შაბათი. მონაზვნები ისევ ერთად ვართ. მოვიდა მამა გაბრიელი. მოყვასნო. პარასკევი ჯვარცმის დღეა და გასაგებია. ეს 4 შაბათიც გასაგებია, მაგრამ ჩემი კურთხევით გაახსნილეთ. ბრძანა კვლავ. 5 შაბათ დღეს დავემალეთ გაბრიელ ბერს, შეგვეშინდა პარასკევიც არ გაახსნილებინა. მისმა ლოცვა კურთხევამ ჩვენში სინდისი გააღვიძა. ამის შემდგომ 2 შაბათსაც მტკიცედ ვიცავდით. მივხვდით, რომ მარხვა
არ უნდა გაგვეტეხა. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, დღესაც აი ამ ადგილას დავამთავროთ, შევწყვიტოთ ამ ძვირფასი წიგნის კითხვა და ღვთის იმედით, რომ ვიქნებით ცოცხლები და ჯანმრთელნი, მომავალში კვლავაც გავაგრძელოთ რუბრიკიდან გაბრიელ ბერის დრო, თქვენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლეა, აი ამ საოცარი წიგნის კითხვა და ღმერთმა ინებოს, რასაც ვკითხულობთ, ჩვენს საქმე დაგვესრულებინოს. იხარებდეთ მარადის, ჩემო საყვარელო ქართველობა და ყოველო ადამიანო, ვინც ღმერთისკენ მიილტვის, ვინც ჭეშმარიტებას ეძიებს და ჭეშმარიტებას ვინც იპოვის, თვითონ ჭეშმარიტება გაანთავისუფლებს მას ცოდვის მონობისაგან. ამინ. კარგად ბრძანდებოდეთ.